Михаил Саакашвили дамнашавия да араполит патимари эс дгис националур мозраобас да мис партнёрэбс кидэв эртхэл шиахсэнэс тават партия ки Саакашвилс арц мэри да арц наклэби Михаил Агмашенэбэлс уцодэбс амткицэбс ром хэлмуцэрэби шиагровэс да Саломе Зурабушвилсац мимартэс Беладис клиникис палатидэн гасатависуплеблат националур мозраобас шерченилма активма дгис рамдэнэми акцияц гамарта Леван Почхуас репортаж. История армии урдеба маграм роца амис хелунура чесакнелат мцделоба сари шуреп шесадлот стад гирдес. Исицимаши дасарцмунеблат ром эрт мдинареши орджер аршетиан. Цаленджи хаши ахлай матмосферо шесакнелат эмзадевиан, ромелит сакартолос ахло политикур царсул сугуй ахсос маграм дгес наклеби халхит та царсулис гамудзахирит. Ам дзоли пототисадат националури моцеробис сулис чамдмени вардебис революции сацмизердан ам автобусит твилисискен моемартеба. Саакашвил сам потозе варди джерару джерап. Самакиерот, мисм хардам череп сакут белад изгатави суплебис модхови чекребили хелмуцереби, роболиц патим изгатави суплебис цина пироба унда гахтес. Колошем тхуаши мат цнобиере баши. Президентма саму Саломе Зурабишвилма хурадгы бистуали унда миакциоз да логикур, политикур процессов мисцес насаме пами. Ану, миша тави суплебас. Видре националури моцраоба ძველი ტრიუმფის განმეორება სასე იმპროვიზებულად ცდილობს, მანამდე გზად ხელმოწერას ხელმოწერა ემატება, თუმცა არა მხარდამჭერთან აკადი, დაანონსებული კოლონით და სხვა ხალხის სიგიანით. წალენჯიხიდან შემდეგი გაჩერება ზუგდიდია, ზუგდიდის შემდეგ კი გეზი ქუთაისისკენ. პარლამენტის ყოფილი შენობის ეს ფონით იმ წარსული დღეების შესაღებყვება, რომელშიც ოდესღაც პარტიაც და ლიდერიც თავის იდეებს სკანდირებდა. დღეს ეს მისია ლევან ხაბეიშვილმა იტვირთა და ზურაბიშვილსაც სათქმელი შორიდან Кутайси შემდეგ იყო გორი, Саломе Зурабишвილისთვის შესაწირი ამ ხელმოწერებით და იმის იმედით რომ გორიდან არა და არასოდეს სიტყვების ავტორი დაარწმუნონ, არასდროს თქვა არასოდეს. Ვერ იქნება ვერანაირი საპარლამენტო არჩევნები ცნობილი სამართლიანად ლეგიტიმურად თავისუფალ და კონკურენტულ არჩევნებად, თუ მთავარი ოპონენტი, მთავარი მოწინააღმდეგე ამ რეჟიმის ასევე არ იქნება კამპანიაში ჩართული. ეს კი უკვე დედაქალაქია, სააკაშვილის ვირტუალური ტურნეს ბოლო ადგილი. მთელი ქვეყნიდან ამყოფებში მოქცეულ ხალხის სურვილებს ახლა როგორ ჩანს ზურაბიშვილის სამუშაო კაბინეტი დაიდებს, თუმცა მათ ვინც თავისი ავტოგრაფი მიხეილ აღმაშენებლის ბიოგრაფიას დასავლეთ საქართველოდან ვერ დაატყო, კორექტივები უშ ორბელიანის სასახლის კართანში აქვს. Ჩვენ აუცილებლად ერთად გავათავისუფლებთ მიშას და მიშასთან ერთად ვიბრძოლებთ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის. ნაციონალური მოძრაობის ვერჩემდგარი ხალხმრავლობა სანახაობრივად იმდენად არ ღირდა, რამდენადაც უფრო სალაპარაკოთ. Ახლა მართველი გუნდი იმ ფიასკოზე საუბრობს, რომელსაც პარტია აქტივობიდან აქტივობამდე გადის, სულ უფრო ნაკლები მხარდამჭერით და იდეური სიმწირით. ბელადომანია ამ ქვეყანაში დასრულდა. Არავის აინტერესებს ის ხელმოცარული კრიმინალი, რომელიც ახლა ციხეშია, ციხეშიც არ არის, საავადმყოფოშია და არც იმის ჯერა ვინმეს, რომ ეს რაღაც ხელმოწერდეს აქტიურობები რამე ქართული საზოგადოების ან ქართული სახელმწიფოს ინტერესშია. Თუ სალომე ზურაბიშვილის მეტი რეიტინგი ექნება, რომ გაზომავს როზნერი, არ გაათავისუფლებს სააკაშვილს. Ту Саакашвилის მეტი რეიტინგი იქნება, ის უფრო საჭირო კაცი აღმოჩნდება მათთვის და მაშინ შეიწყალეს, რასაც დაავალებენ იმას გააკეთებს მოკლედ Саломе Зурабишвили. Президентს ფიქრისთვის დრო ჯერ აქვს. Ჯერი ახლა თავად Саломе Зурабишвилზეა და მის გადაწყვეტილებაზე დაადებს თუ არა ვეტოს ისევ თავისავე სიტყვებს.